ძვირფასო მეგობრებო, იღებთ თუ არა კვებით დანამატებს? მულტივიტამინს, მაგნიუმს, ვიტამინ D-ს, მწვანე ფხვნილს, პროტეინის ფხვნილს, კრეატინს, არა აქვს მნიშვნელობა, რასაც არ უნდა იყენებდეთ. ამ ყველაფერთან დაკავშირებით მაქვთ ასეთი კითხვა. იცით კი სინამდვილეში რა არის თქვენს პროდუქტში? როდესაც აკვირდებით საპლემენტ ფაქდის ეტიკეტს, ნამდვილად გეუბნებათ, რამდენი მილიგრამი ან გრამი კონკრეტული ინგრედიენტია მასში? თუ უბრალოდ ჩამონათვალია ინგრედიენტების და თქვენ არანაირად წარმოდგენა არა გაქვთ, რამდენს იღებთ თქვენს ორგანიზმში? კიდევ უფრო საგანგაშო კითხვა. იცით ამ ინგრედიენტების ხარისხი როგორი არის? არის ისინი სუფთა, პრემიუმი, ორგანული, ჯანსაღი? თუ მოყვანილია ქიმიკატებით, პესტიციდებით, სავსეა ტოქსინებით, რომლებიც თქვენი სხეულის ჯანმრთელობას ანადგურებს იმის ნაცვლად, რომ უფრო გააჯანსაღოს, რის გამოც საერთოდ დანამატს იღებთ. სიმართლე ის არის, რომ 97% კვებითი დანამატებისა საერთოდ არ გეუბნებათ რა დევს პროდუქტში. ხშირად კი, როცა კომპანიას ეკითხებით, გიპასუხებენ: მესამე მხარემ ჩაატარა ტესტირება, მაგრამ თქვენ უნდა მოითხოვოთ მესამე მხარის ტესტირების დოკუმენტები, ანალიზის სერტიფიკატები, მძიმე ლითონების ტესტი, ტოქსიკურობის ტესტი. ანუ ყველაფერი ის, რაც დაადასტურებს, რომ პროდუქტი, რომელსაც იღებთ და ფულს ხარჯავთ, იმისთვის, რომ იყოთ ჯანმრთელი, ნამდვილად სუფთა და უსაფრთხოა. თუ ასეთი დოკუმენტაცია არ არსებობს, დიდი ალბათობით თქვენ ცუდ დანამატებს ყიდულობთ. აი სწორედ ამიტომ გვაქვს ჩვენ ლივგუდში უმაღლესი ხარისხის დანამატები საუკეთესო ფასად, ყოველ დღე, სრული გამჭვირვალობით, სრული დოკუმენტაციით, ყველაფრით, რაც დაგიმტკიცებთ, რომ იღებთ ნამდვილად პრემიუმ ინგრედიენტებს, ისეთ დანამატებს, რომლებიც სრულიად უსაფრთხოა და რეალურად მიგიყვანთ რეალურ გაჯანსაღებამდე. მშვენიერი დღე გქონდეთ. წარმატებებს გისურვებთ. Premium supplements that people can afford. Have an awesome day, guys.